საქართველოს მხატვართა კავშირის საგამოფენო დარბაზში ოკუპირებული აფხაზეთის ეროვნული გალერეის აღდგენისათვის მიძღვნილი საღამო გაიმართა. პროექტის მიზანი აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე აფხაზი მხატვრებისთვის სოლიდარობის გამოხატვა, გასული წლის იანვარში სოხუმში ხანძრის შედეგად სრულად განადგურებული ეროვნული მუზეუმისთვის კი საქართველოს მხატვართა კავშირის საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი ქართველი მხატვრების ნამუშევრების შეთავაზებაა. საგამოფენო სივრცეში საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მცხოვრები, მათ შორის აფხაზეთიდან დევნილი 30 მხატვრის ნამუშევარი იყო წარმოდგენილი. საქველმოქმედო გამოფენა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მომსახურების სააგენტოსა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მხატვართა შემოქმედებითი კავშირის ერთობლივი ორგანიზებით გამართა. ღონისძიებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა მინისტრი დავით ფაცაცია და სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მონაწილე მხატვრები, ქართველი მხატვრები სურვილს გამოთქვამენ, რომ თავიანთი ნამუშევრებიდან აქ არის გამოფენილი ორ-ორი, სამ-სამი ნამუშევარი თითოეული ავტორის, რომ ამ ნამუშევრებით შეივსოს სოხუმში ერთი წლის წინ დამწვარი სამხატვრო გალერეის ფონდები. ეს არის ქართველი მხატვრების სურვილი, მეგობრული, კოლეგიალური დამოკიდებულება მათ მიმართ. თუ მეორე მხრიდანაც იქნება მზაობა, ჩვენ მზად ვართ, რომ აღნიშნული ნამუშევრები გავაგზავნოთ სოხუმში. საოცარი გამოფენა შედგა მინდა მიულოცო აფხაზეთის მხატვართა კავშირს ამ ღონისძიების ორგანიზება. ნამუშევრები არის არაჩვეულებრივი, შეიძლება ვთქვათ, პრაქტიკულად ყველა არის ხელოვნების ნიმუში. იმედი მაქვს და ველოდები უკუ რეაქციას კარგი გაგებით აფხაზეთიდან, აფხაზი მხატვრების მხრიდან და მჯერა რომ სწორედ ეს ნახატები ყველა თუ არა ნაწილი მნიშვნელოვან ადგილს დაიმკვიდრებს ჩვენს სოხუმში, ჩვენს ეროვნულ გალერეაში. შარშან, როდესაც დამიკავშირდნენ და მითხრეს, რომ ძირითადად გვინდათო ასლები გავაკეთოთო იმ დიდი მხატვრებისო, რომლების ნახატებიცო დაიწვა. რაღაც პირველი ერთი ნაბიჯი გადავდგათო და ვუთხარი, რომ აი მოდი გავაკეთოთ გამოფენა. თქვენ აარჩიეთ ნამუშევრები. ამ გამოფენიდან ჩაგიგდებთ სურათებს, რომელი ნამუშევრის მოგეწონებათ, ჩვენ ჩაგიტანთ ხიდამდე. თავისუფალი თემაა, ყველამ თვითონ ნამუშევარი გაიღო. აი ამ გამოფენიდან ზოგს სამი აქვს, ზოგს ოთხი აქვს, ზოგს ორი აქვს, მაგრამ თვითონ ნამუშევარი აქედან დარჩება ჩვენ ფონდში და თანხმობის შემთხვევაში ჩვენ ამ ნამუშევრებით შევავსებთ სოხუმის მუზეუმს.